შენ. რამდენიმე წელი იყო. რა გეგონა რა ნინო, შეგიძლია გვითხრა ერთი ორი სიტყვით, რა სამუშაოებია, რა ძეგლზე ვართ? ანუ ჩვენ ვთვრით სამშვილდის ნაქალაქარს, კერძოდ ციტადელის აღმოსავლეთ მხარეს, ხო? ციტადელიდან აღმოსავლეთ მხარეს, ანუ ეს არის 2016 წელი, პირველი დღეა ექსპედიციის გახსნისა, ჩვენ ვართ საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტები და ექსპედიციას გათხრებს აწარმოებს ნაქალაქარზე საქართველოს უნივერსიტეტი. ამჟამად ვიმყოფებით 61 თხრილზე. 61 თხრილზე, ანუ დაკონსერვებული იყო ის ფენა, დაკონსერვებული ფენა მოვხსენით, ეხლა ვაკეთებთ პრეპარირებას და ვამზადებთ უკვე გათხრებისათვის. დღეს მოვრჩებით ალბათ პრეპარირებას და ავიღებთ ამ ზედმეტ მიწას და ხვალიდან უკვე დავიწყებთ ალბათ სიღრმეში ჩასვლას. აი ეს კედლები რაც ჩანს, რაღაც სათავსოს კონფიგურაცია აქვს. დიახ, ანუ რეალურად, ანუ ეს უნდა ყოფილიყო სათავსო და ანუ კედლებიც არის შემორჩენილი, ანუ ეს ნაწილი, ანუ იმ კედელს არ ეკუთვნის, ანუ ჩამონგრეულია. აქეთ მხარეს კედელი გრძელდება და შემდეგ აქეთ უკვე არის, ანუ კედელი და შემდეგ უკვე ბუხარი უნდა ანუ სათავსოს ინტერიერში ხართ რა დაახლოებით, ეს ბუხრის ადგილი. ბუხრის ადგილი, ეს წყობა, რომელიც მეტნაკლებად გასარკვევია, უნდა ყოფილიყო კარის მაგვარი, სადაც გადიოდნენ შიგნით, ანუ უკვე შიგნით ფენებში შევდივართ, რომელიც ჯერ გასათხრელია. კარგი, მადლობ, ერთი ბიჭებისკენ გადავინაცვლოთ. ნიკა, თქვენ თხრილში რა ხდება? ასაკეთებთ. სამუშაოები მიმდინარეობს ნაყოფიერად, უკვე მეხუთე საათია რაც ვმუშაობთ. ერთ საათში დაახლოებით გვექნება, ნახევარ საათში გვექნება შესვენება. და შემდეგ ისევ გავაგრძელებთ სამუშაოებს, მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები და ჯერჯერობით ყველაფერი ნაყოფიერად და კარგად მიდის ხარისხი. რაღაცა გოგონების თხრილი უფრო სუფთა ჩანს ვიდრე თქვენი. რატოა ესე საქმე? ჩვენც ვეხმარებოდით და მაგიჭერთ. ჩვენ ერთი 15 წუთია ვმუშაობთ უკვე ამ ნაწილზე. ნაცეკვია, ნახშიროვანი ის არის. შოთა, რამეს ხო არ დაამატებ? თავზე გაზის ძალიან ლამაზი პეპელა, მინდა გითხრა. აბა, ო, გაფრინდა. რაიმეს ხო არ დაამატებ? აი, შოთას სათქმელი არაფერი აქვს. აბა. ლევან, შენ ხო არაფერი გინდა? გვითხრა დამატებით. ანუ უსურვებდი ჩვენ. ანუ ჩართვა რა, სტუდენტებს ვეტყოდი, რომ ძალიან კარგი პრაქტიკა არის აქ და ვუსურვებდი, რომ ჩართვიყვნენ ამ პროგრამაში. აბა, წარმატებულ სეზონს გისურვებთ ყველას..